მდგომარემდე ჯერ დიდი დროა, თუმცა რთველისთვის მოსამზადებელი სამუშაოები უკვე დაიწყო. თვალის წარმატებულად ჩასატარებლად დღეს მოსამზადებელი შეხვედრა სოფლის მეურნეობის მინისტრმა და ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელმა ალკოჰოლური სასმელების მწარმოებელ კომპანიებთან გამართეს. მოლაპარაკების მიზანი რთველის პროცესის დაგეგმა და ყურძნის მოსავალთან დაკავშირებული გათვლები იყო. წინასწარი მონაცემებით სამინისტროს შაშანდელთან შედარებით მოსავლის 20%-ით ზრდასელის, წითელ ყურძენზე კი უწყების განმარტებით მოთხოვნა შაშანდელზე ორჯერ მეტია. 2013 წლის რთველის მსგავსად მიმდინარე წელსაც იქნება გამოყოფილი საკრედიტო რესურსები და ღვინის მწარმოებელ კომპანიებს საშუალება ექნებათ მიიღოს შეღავათიანი დაფინანსება. 20 აგვისტოდან გაიხსნება სპეციალური შტაბი, სადაც რთველის შესახებ ინფორმაციის მიღება ნებისმიერ მსურველს შეეძლება. Chocolate marinade. This is over tonight. I'm calling it normal at 20. It came as a work of the Taliban. I'm not sure if it's a good thing. I got a lot of money. I'm not sure if it's a good thing. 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 Попробуйте, наверное, ещё подготовку на полном счёте, но максимум это полезно, это будет полезно.